Kartuli ოცნების ახალგაზრდულ ფთას ქუთაისში მშვიდობიანი აქციის ჩატარების საშუალება არ მისცეს. შემთხვევა გვიან ღამით მოხდა. ქუჩაში სახანძრო მანქანა მაშინ გამოჩნდა, როდესაც ახალგაზრდები აქციას იწყებდნენ. მეხანძრეებმა მათი მისამართი ძლიერი წყლის ჭავლი მიმართეს. მოგვიანებით ქუჩაში დასუფთავების სამსახურის სპეც მანქანაც გამოჩნდა, რომელიც მეხანძრეების მიერ უკვე დასუფთავებული ქუჩების ხელმეორედ დასუფთავება შეუდგა წყლის ძლიერი ნაკადით. ქუთაისის მერმა გიორგი თევდორაძე უარყო აქციის დაშლის ფაქტი და გართულებით ინფორმაციას არარეალური უწოდა. Მშვიდობიანად მოვდიოდით, მე ის წინ გამოვიარეთ და წამოვიდა ამ წოტლის ჭაობი, ესე რომ ვთქვათ. Ანუ სულ ყველა სველი ვართ, აბსოლუტურად ბავშვებით, უფროსებით. Ანუ იყო გინება, შეურაცხყოფა. აი ამ ყველაფერს აუცილებლად გადაუგზავნი ყველა საელჩოს. შესაბამისად რეაგირებაც დარწმუნებული ვარ ადეკვატური იქნება და ამ საამას ესე არ დავტოვებთ, ბოლომდე მივყვებით. ეჭვი არის რომ ეს არის მერის თანამშრომლები. ბავშვებს აი წყალი მიასხეს ბავშვებს, აი ეს რო არის ქუჩის გამწმენდის საშუალებები რო არის მანქანები იმითი და მთელი ამ გზის განმავლობაში მე გვიან გავიგე ცოტა და რა დროც დამჭირდა იმ დროში მოვედი აქა ფაქტიურად ტერორში იყავდა ჩვენი ახალგაზრდები.